გათინდა. რა ჯობია ზაფხულს აივანზე წამოწვევი კაცი. კარგია. აბაცი სასმელები, ფანტა, კოკაკოლა, არაყი, რაღაცა. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? კარგად რა. როგორ ახართ? კარგად, კარგად. ქალბატონო თამრიკო. ისა, ქალბატონო თამრიკო, ერთი თხოვნა მაქვს თქვენთან. რა გინდა? არახს ხო ვერ ნისიათ კიდე ხო ვერ მომცემ. ნისიათ არ შეიძლება, არ ხარ შენ გასწორებ. ერთი ბოთლი არაყი. არა, მთელ საქართველოს აქვს ნისია ჩემგან წაღებული და არავინ არ ამბობთ? მთელ საქართველოს ჩემი ვალი აქვს. თქვენ რა ქვეყანას ახსენებთ, იცით ქალბატონო? საქართველო იცით რა ქვეყანაა? საქართველო დავით აღმაშენებლის სამშობლოა. საქართველო არის ის ქვეყანა, სადაც არსებობდნენ ილია ვაჟა, აკაკი, შოთა. და თქვენ ამ ქვეყნის შვილს არაყზე მეუბნებით, უა? მომკლეს ამ პატრიოტებმა რა. მადლობა. მოხვედი? მომბეს და რა დამცხა ამ შუბაში სიარული. რაღაცა გამოსასვლელი მინდა ახლა ზაფხული მოვიდა და რაღაცა ბეზრუკავკა რაბე. რა თქი და აი დედა დავიღალე ცოტა. ვაიმე. წამოწვევი რა. რას იფარებ ბიჭო? რა არის ესა? რა დაიფარე? ეს რა არის? რა არის? რა გაზეთი გახურავს? სპორტი. ვეი, შენ რა გითხარ? ეს არის გაზეთი ბიჭო, დაიფარე. კვირის პალიტრა აიღეს, სქელი არის, კარგი, თბილია, ეს სპორტი და ეს ერთი გაფეტინებული ქაღალდი რას გაგათბობს ბიჭო? მე თბილი და ხარისხიანი რაც არის, მე ვიცი. მაგრამ რო არა გვაქვს შესაძლებლობა, იმიტომაც არ ვყიდულობ. რა არის ხარისხიანი? ხარისხიანი რაც არის? რა არის? შვენიერი, ხარისხი დანიულ სახლთან რო ხარისხია, იქ რო ყუთებს ყრია დანიულ სახლთან, ის ყუთები ხარისხიანი რო არის, ეგეთი ხარისხიანი არაფერი არ არის. რაც ამბობ? იმ დღეს მოიტანა ანზორამი ისეთი კარგი არის, არც ნიავს ატარებს. ნიავს არა, არის ძვრის ნიავი შიგნით. აბა ნიავი არის, ბავშვისთვის მინდა რაღაცა მივიდე და ბავშვისთვის ვიყიდო რაღაცა, თორე სკოლაში სულ დასცინიან, არაფერი არ აქვს ჩასაცმელი ვერ. რატო კაცო? სულ დასცინიან ბავშვსა, რა ვიცი, სულ. შენ ბავშვს ეხლა რა აქვს დასაცინი ერთი და დასცინიან? რატო? დადიან და ბავშვები ეძახიან, შე ბომჟი შვილოვო. ბომჟი შვილო, ბომჟი შვილო. რა ვქნა, რა გავაკეთო? რა უყო? მე ბავშვს ეხლა გვარს ვერ გადაუკვეთებ და. მე რა უნდათ ერთი ბომჟი შვილები რა, გენაცვალე, კაი ძველი თავადური გვარია და თვითონ რა აქვთ ერთი უკეთესი გვარი თუ რა უნდათ ერთი ბომჟი შვილი თუ არა არ მოეწონოთ ეხა. ხო თვითონ ხო რაც ამბობ, ჩოლოყაშვილები არიან რა. მე დასაყოლებელი ხო არ მოიტანე მისაყოლებელი. ზაკუსკა მოვიტანე. აი. ვა. ეს მოკვეჩილი რატოა კაცო? Second hand. აი. ევროპული იქნება, ევროპული. ისა, შემოიხედე. რა გინდა კაცო? მოიხედე. რა გინდა რა? დალიე ხო კიდე? დალიე ხო? არ დამილევია არა. აბა წითელი რატო ხარ სახეზე? ჭარხალი მაქვს ნაჭამი. ჭარხალი ვჭამე. ჭარხალი ჭამე რა. რამდენჯერ გითხარი უჩემოთ ნუ დალევ მეთქი. არ დამილევია არაფერი კაცო, ერთი წეთი არ დამილევია დღეს. რა გინდა ერთი? აბა არყის სული რატო გამოგდის? მომშიდა და შევჭამე. ჭამე არაყი. შიოდა და რა მექნება? არაყი შეჭამია რა? რა გინდა აბა რა მეჭამა ეხლა? მშვენიერი კაი გემრიელი არის. ისა რა ქვია, ცეცხლი უნდა დავათოთ საღამოს. თორე იმას ის რა ქვია, შეგწირდება, ავიღო კაი ცეცხლი დავანთოთ საღამოს და მოაგრო ვერამე. აბა რა, გენაცვალე, კარგი, აი, ჯოხები აგერ მაქვს. შესაკეთებელი მე მაქვს. ქაღალდი მინდა რაღაცა რომ მიუნთოთ. ამას. აბა ამ თეთრეულს ხო არ დავწვავ ახლა. აი ესა ვიღაც ქალმა მომცა ეს შეუკეთე ამის კარგად წაიკიდება ალბათ. მომეცი. ვიღაც ქალმა მომცა რომ წადიო შვილო რაღაცა იყიდეო საჭმელიო, მაგრამ ვითომ ფული არისო თუ რაღაცა. კაი ერთი რა. ე ამას დაუდებ აგერ და კარგად დაიწება. დაიცა ბიჭო, მართლა ფული არ იყოს ახლა ეგა. ეს არ იყოს ფული ბიჭო? შენ ბიჭო დებილი ხო არა ხარ? ეს ქაღალდის ფული გაგიგია სადმე რო არსებობდეს ან გინახავს ქაღალდის ფული? იდიოტი ეს. მუყური ამას. მე ასანთი კი მაქვს აგერ გენაცვალე. რამდენიმე ასანთი გვაქვს, ასანთი და ასანთითაც დავანთებთ. მეტი რა. ჯერ არ გინდა, მე დავანთებ. არაფერი მეტი ჩვენ აღარ გინდა. ჯერ ცხელა კაცო. რა გინდა კაცო? მომბეზდა რა ეს ყოველ დღე არაყი. რამე დავლიოთ სხვა განსხვავებული არ შეიძლება. ო ახლა დღეს რა. დღეს რამე აი ესეთი დავლიოთ განსხვავებული. დავლიოთ. რამე აი რამე აი განსხვავებული დავლიოთ რა. რა დავლიოთ განსხვავებული? რა ვიცი აი რამე რა. რა ეხლა რა ვიცი სხვა რა დავლიოთ აბა ისეთი. არაყი. დავლიოთ. ხო, არაყი დავლიოთ. არაყი დავლიოთ, აბა სულ არაყს ხო არ დავლიოთ. განსხვავებული არაყი იქნება აბა. აბა მეტი აქ არაფერი არ არის და. რა. გააქვს რამე? რა. ვისაყოლებელი? კი, კაცო, შენ რა გინდა? პურს ხო საღამოს ხო დაგვირდა ისა. ავთოია რომ პურს მოვიტანო და აგერ ვისი კრემითაც გინდა. მიატნიანი კრემი გვაქვს, შოკოლადის კრემი მაქვს. აგერ არის ორივე. რომელსაც გინდა წავუსვავთ. შეინახე ეგა. ო, საღამოს. შეინახე საღამოს ისა ვქნათ. აბა დაასხი. ხო, რა მივაყოლოთ. დაასხა. მოდი ახლა ამ ჭიქით ჩემო ნიკა. ხო. სადაც იმის. იმათ გაუმარჯოს. ისა გაჭირვებულებს გაუმარჯოს. გაჭირვებული საწყალი კაცია. გაჭირვებულს ისე უჭირს, რომ დიდარს არ უჭირს ისე. აბა რა, როგორც გაჭირვებულს უჭირს. გაჭირვებულს. ჩვენ კიდევ ჩვენზე არ ითქმისო გაჭირვებულები ვართ და რაღაცა, მაგრამ გაჭირვებული მაინც ისა. აი ნოდა რა, საწყალი. როგორ უჭირს ბიჭო მაგ კაცს? როგორ უჭირს მაგ კაცს? კაცს ტუფლის მაზის ფული არა აქვს, რომ პურზე წაისვას და შეჭამოს. აბა, აი ეგრე არის, ეგ საცოდავი, მაგრამ მაგას დაბადების დღე რო აქვს დღეს? დღეს რაღაც საჩუქარი უნდა გაუკეთოთ, თორე ხო იცი გადაირევა ეგ. ვაჩუქოთ ხო? რა ვაჩუქოთ მერე? რა უყიდოთ ეხლა? რა ვიცი, რამე უყიდოთ რა. აი შენ უფრო იცნობ ეხლა რაღაცა რა მოდი. საჩუქარი რო უყიდოთ არ მოეწონოს მერე რა უყოთ. მოდი რა ვქნათ, იცი? ხო. აი ესე შეგროვილი ფულიო გვაქვს. ის 15 თეთრი. ხო. მივცეთ და რაც გაუხარდება თვითონ ის იყიდა. მართლა. აბა რა. ჰა? ხო, რაღაცა კახი, ეხლა რა იცი, რაღაცა რაც გაუხარდება მაგის გულს იმას იყიდი. ხო. უი დედა ბიჭო, იცი მოდის ჩემი სიკვდილი დენის კაცი მოდის და უთხარი რომ არ დენის ფული მაქვს გადასახდელი, მაგრამ ხა დაიცა. არა ვარ სახლში, არა ვარ უთხარი გადასახდელი მაქვს ვაიმე. კარი გააღეთ. არა ვარ სახლში არავინ. ვიცი რომ სახლში ხარ, კარი გააღეთ კაცო. ისა ნუ შეგვაწუხებ. რა კარი გააღეთ სახლში ხარ თუ იცი? არ არიან სახლში ეგენი კაცო წასულები არიან. სოფელში არიან, საბარათ არიან წასულები. შენ რა იცი? როგორ რა ვიცი კაცო, თვითონ მითხარ რომ ესე უთხარიო, მე რა ვიცი მე. კარი გააღე კაცო. სახლში ხარ ვიცი გააღე კარი. აბა თუ ყური აქ. არ არის არავინ. გააღე კარი. ვა კაცო, რა ჩამომინგრია ეს ისა რა ქვია? კარები? რა ჩამომიგრია ეს კარი? დამანგრიებ არემ სახლი თავზე. რო უტყავ ამას წიხლებს? შენი აშენებულია თუ შენ მიყიდე გენაცო ამის ისა რა ქვია? ჯერ განვადების ფული არც გადამიხდია წესიერად. უყური ამას. რა გადასახდელი განვადის ფული? რა გადასახდელია? ერთი. ლიფტი აქ არ მუშაობს, არაფერი აქ არ მუშაობს. რატო გადავიხადო დენის ფული? დენის ფული გადასახდელი გადაიხადო. არაფერი არ მაქვს გადასახდელი. ლამპიონი აქ არ ანათებს გენაცვალე. ლამპიონს მე გავიყვანო ეხლა მერე. უყური ამას. დენის ფული გადასახდელი გადაიხდი. დენის ფული გადასახდელი, დენის ფული. არაფერს მე არ გადავიხდი. არაფერს არ გადაიხდი? არაფერს არ გადავიხდი, მე ეხლა ისა ცოლი მომყავს და პირიქით იქეთ ისა ვარ. ცოლი მოყავთ. არა, მე ახლა საჩხუბრად არ მოსულ ვარ, ისე არ არის მართლა. სხვათა შორის თქვენ რო ცოლი მოყავთ, აი ეს ერთ-ერთი ამბავი გაქვთ, ბედნიერების ამბავი გაქვთ, გაითვალისწინა ეს მთავრობა. მთავრობამ გაითვალისწინა და თქვენ გადმოგცათ ჩემო კარგო, არაჩვეულებრივი ბინა. ვა, ახლა ბინა მაჩუქეს. ბინა გაჩუქეს არაჩვეულებრივი. აბა შემოიტანეთ ბინა. რა კარგია. ბინა ეხლავე მოგართულ. ვაი, ვაი, რა კარგია. ხედა? აი ეს არაჩვეულებრივი ბინა. რამდენი ოთახია? სამიანია ესა. აი სამიანია მიშენებით. რა კარგია. არაჩვეულებრივი ბინა, აქ შეგიძლიათ იცხოვროთ, რა ვიცი, ყველაფერი შეგიძლიათ. დიდი მადლობა მთავრობას გადაეცით ჩემგან. ხო ისა არ ვსვავთ. გაბრძანეთ. ასე მოდი, მშვიდობაში. რა არის, კარგი, ცოლი მოყავს შე კაი კაცო. რა ამას ვაკეში დავდგა მეორე ბინა მექნება, რა გიყო. ვაკეში ორი სახლი. ვაკეში კაია, ვაკეში. ხედავ, მე რომ მიყურებ, მოიყვანე ცოლი და შენც იმას ქნია რაღაცას გაჩუქებენ, აბა ეგრე. სადა ეხლა მარტო ეს ცოლი მოვიყვანო ეგრე სად არის? რა გინდა სახლი გაქვს, კარი გაქვს და შენ სახლზე ხო არ არის მარტო კაცო. იქ ის გინდა მანქანა გინდა, იქ ერთი ორი კარდონი ხო გინდა, სტუბარიო მოგივიდეს ხო უნდა დააწვინო კაცო. ხო, ეხლა შენ პრინციპში იქ ის გინდა, იქ ის გინდა, გაზეთები გინდა, 1000 ხო ხვდები ეხლა რა. ხო, შენ ეხლა ეგ არ გეშლება რა. დავით ჩამასხი. მაცა. ჩამასხი. რა კარგი მზიან ზღვა მაინც იყოს აქვე. აბა, დალიე. პრინციპში ზღვაზეც წავიდეთ, რა პრობლემაა, სახლს ვერ ვიშვევით იქა. წავიდეთ, რა პრობლემაა რა. მოდი ამ ჭიქით დიასახლისებს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ჩვენს დიასახლის გაუმარჯოს. სად არის ნეტა, რო არა ჩანს, სად არის? კატა მოვიდა, გამოეკიდა წეღან და შეეშინდა შეწრუწუნდა სადღაც სოროში აქა და წრუწუნებდა ეშინოდა და არ გამოდის გარეთ, გამო საგამოსა. წრუწუნი. ხო, გაუმარჯოს ჩვენ დიასახლის გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გამარჯობა. აი ო, ბატონი პროფესორი მოვიდა. ბატონო პროფესორო, გამარჯობა. გამარჯობა. ბოდიში. გამარჯობა. გამარჯობა ბატონო პროფესორი. როგორ გარდებით? კარგად. როგორ მიდის თქვენი საქმეები, დისერტაცია? კარგად მიდის. რა შვებით აი საერთოდ? ბირთულ ფიზიკაზე ვმუშაობ ამჯერად. ბირთული კარგია, ბირთული ატომი უნდა დავშალო. კი, მაგრამ თქვენ რატო სხეთ ხართ აქ? რა წამოდით ჩემთან. ეს აა წამოვიდე. ჩემთან წამოდით ლაბორატორიაში გაგასაქმებთ, ლექციებს წაგიკითხავთ, ადამიანებს გახდით, დაგასაქმებთ, ფული გექნებთ. სად უნდა დაგვასაქმონ? ჩვენ გვამუშავებთ. ჩვენაერი ადამიანების ადგილი პარლამენტშია ბატონო. ვი პარლამენტში ვინ მიგვიღებს ახლა ბატონო? როგორც გუშინ უყურე ტელევიზორს. ესე თქვეს რომ პირდაპირ ქუჩიდან აყავთ ხალხი პარლამენტშიო. აი ესე თქვეს, წამოდით დაგასაქმებთ კაცო, მე ბატონო პროფესორო, შენ რაღაცა ერთი ჭიქა უნდა დავილიო. ეხლა ბატონო ფიზიკაზე ვმუშაობ და არ პროფესორო, ეხლა ძალიან გთხოვთ, ეხლა მე თქვენ ისეთი სადღეგრძელოები დაგვლოცეთ რა და ბოდის ვიხთი, მაგრამ თქვენ ისეთი სადღეგრძელოები იცით რო არ დალიოთ, ეხლა არ შეიძლება, ძალიან გთხოვთ ერთი. აი ნაშრომები და ის ერთი დალიეთ და მერე. კარგით, მე ამ ჭიქით მინდა შევსვა კულტურის სადღეგრძელო. დიდი მადლობა, მადლობა. კულტურას გაუმარჯოს, ყველა იმ ადამიანს გაუმარჯოს, ვისაც ზრდილობა გააჩნია, კულტურა გააჩნია. მოწიწებული ადამიანი, მოდი ამით ბევრი რო არ გამიგზელდეს, კულტურულ ადამიანს ვადგეძელებთ. იცოცხლეთ, იცოცხლეთ. დათვერი! ოე! როგორ ვიყარხარ? ძალიან კარგი, რა კარგია. ეხლა ვიმღეროთ ყველამ. მიმღეროთ, სიმღერა ადექი. რა უნდა მიმღეროთ, როგორ ვიყარხარ, როგორი ადამიანი. ჩემთან მივდივართ ლაბორატორიაში. იმღერეთ, იმღეროთ. ლალი ჰარულალო. დეი